შენი შვილის გამო, ჩემი შვილის გამო, ჩვენი გოგოების გამო, 1000 მშობლის მარში ამ წუთებში იწყება. მსვლელობა ვარდების მოედნიდან თავრობის კანცელარიამდე გაიმართება. კამპანია, რომელსაც ქალთა მოძრაობა ატარებს, უპირისპირდება სქესობრივ ძალადობას გოგოების და ქალების მიმართ. მთავარი მოთხოვნა რეფორმებია სისტემური პრობლემების აღმოსაფხვრელად. სისტემური პრობლემები კი ბოლო შემზარავმა ფაქტებმა არაერთი აჩვენა. კეთი ნადიბაიძე აშუქებს მსვლელობას, რომელიც ამინდის მიუხედავად იმართება. კეთი გისმენთ. როგორც ხედავთ მაყურებელი კადრში, ამ წუთებში რესპუბლიკის მოედანზე იკრიბებიან აქციის მონაწილეები, უფლებადამცველები, რიგითი მოქალაქეები, სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე აქ იმყოფებიან პოლიტიკოსებიც და ამ შემთხვევაში მათი მოთხოვნები და გზავნილები არის საერთო, რომ ქვეყანაში საჭიროა სისტემური ცვლილებები, რადგან დღეს სისტემური ხარვეზები, რომელიც არსებობს არაერთი მიმართულებით, მათ შორის განათლების სისტემაში, ასევე სოციალური და ჯანდაცვის სისტემაში, ასევე სამართალდამცავ და საგამოძიებო უწყებებში პრობლემებს უქმნის და ვერიცავს არასრულწლოვნების უფლებებს, განსაკუთრებით არასრულწლოვანი გოგოების უფლებებს, რომლებიც ხდებიან ძალადობის მსხვერპლი და სახელმწიფო მათზე ვერ ზრუნავს. აქ საუბარი არის რამდენიმე მიმართულებით სისტემური პრობლემების გამოსწორებაზე, მათ შორის განათლების და სკოლების უკეთ ორგანიზებაზე, ამ მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებებზე, სოციალურ სამსახურის სტრუქტურის რესტრუქტურიზაციაზე, რადგან მაგალითად სოციალური მუშაკების და ფსიქოლოგების საკმარისი რაოდენობაც კი დეფიციტი არის დღეს და არ არსებობს საკმარისი რაოდენობა ამ პროფესიის წარმომადგენლების, რომლებმაც უნდა იმუშაონ ძალადობის მსხვერპლებთან, იმუშაოს მათ პრევენციაზე, თუნდაც სასკოლო დონეზე და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელსაც ისინი ხაზს უსვამენ, არის საგამოძიებო უწყებების მხრიდან დროული გამოვლენა შესაძლო ძალადობის ფაქტებით და ადეკვატური რეაგირება, ადეკვატური კვალიფიკაცია ით გამოძიების მიმდინარეობა. ამიტომ ისინი მოითხოვენ სისტემურ ცვლილებებს ქვეყანაში და დანიშნულების ადგილი დღევანდელი მარშის არის მთავრობის ადმინისტრაცია, სადაც ამ ყოლა მოთხოვნას ისინი კიდევ ერთხელ გააჟღერებენ. ჩვენ ვითხოვთ სისტემურ ცვლილებას სექსუალური ძალადობის პოლიტიკის და პრაქტიკის და კანონმდებლობის ქვეყანაში, იმიტომ რომ სექსუალური ძალადობა არის ერთ-ერთი ის თემა, რომელიც ყველაზე მოუგვერებელი, ყველაზე ტაბუდადებული თემა არის, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ საზოგადოებაში არსებობს სტიგმა, ამასთან ერთად გვაქვს კანონმდებლობის სერიოზული ხარვეზი. ამიტომ მოვითხოვთ, რომ გაუპატიურების მუხლი შეიცვალოს სახელმწიფოსგან. პირველ რიგში, იმიტომ ვიკრიბებით ყველა დღეს აქვს, რომ ბოლოდროინდელი ფაქტები განსაკუთრებით ძალიან მწვავე იყო და მოსახლეობის ერთად დგომა, განსაკუთრებით მშობლების ერთად დგომა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავიცვათ ჩვენი შვილები, დავიცვათ ახალგაზრდა გოგონების სექსუალური ძალადობისგან და იმ შევიწროებისგან, რასაც სისტემა მათ მიმართ ახორციელებს. უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში ისეთი უპასუხისმგებლობა, რაც ხდება ხელისუფლების ორგანოების მხრივ. არ შეიძლება, რომ ქვეყანაში არ იყოს მოქალაქე პრიორიტეტული და პასუხისმგებლიანი სახელმწიფო. ჩვენს ქვეყანაში არათუ ზრდასრული ადამიანი არასრულწლოვანი არის დაუცველი და განსაკუთრებით ამ ბოლო დროს სტატისტიკის მიხედვით სექსუალური სახის ძალადობისგან. ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუციები რომ ყოფილიყო თავის სიმაღლეზე, პოლიცია რომ ყოფილიყო თავის სიმაღლეზე, ბავშვ შეტყობინება უკვე ჰქონდა პოლიციაში და ამის შემდეგ მოხდა ბულინგით, ძალადობით მისი სუიციდამდე მიყვანა. და ამ ფაქტის შემდეგ კიდევ რამდენიმე სახის დანაშაული მოხდა სექსუალური სახის არასრულწლოვნების მიმართ. ეს იმას ნიშნავს, რომ ინსტიტუციები ქვეყანაში არის ჩამოშლილი, ამ ქვეყანაში პრიორიტეტი მოქალაქე არ არის. დღეს არის ქალთა დღე, მე მოსული ვარ როგორც დედა და მინდა როგორც დედა ვიყო ბედნიერი და ბედნიერ საქართველოში ვიცხოვრო. 14 წლის ნინი ცეცხლაძის გამო დაიგეგმა ეს მსვლელობა, აქცია პერფორმანსი, თუმცა აქციის მონაწილეები არ ამბობენ, რომ მხოლოდ ეს შემთხვევა არ არის მიზეზი, რატომაც ისინი საჯაროდ გამოხატავენ უკვე პროტესტს და აქვთ მოთხოვნები სისტემური ცვლილებებისა, რადგან ბოლო პერიოდის სტატისტიკა მაჩვენა, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა. მაგალითად, რამდენიმე დღის წინ ასევე ცნობილი გახდა 13 წლის დედის საქმის შესახებ. დღეს ახლა აქციის მონაწილეები, რომლებიც იკრიბებიან რესპუბლიკის მოედანზე და დაიძრებიან
მთავრობის ადმინისტრაციისკენ მხოლოდ დედაქალაქში არ მოხდება ეს პარალელურად საქართველოს რამდენიმე ქალაქში რეგიონებში მოხდება პარალელურ რეჟიმში ასეთი მსვლელობები და როგორც უკვე გითხარით მთავარი 1000 მშობლის მარშის მთავარი გზავნილი მიემართება ხელისუფლებას რომ დრო არის ქვეყანაში დაიწყოს სისტემური ცვლილებები რათა დაცული იქნეს ქვეყანაში არასრულწლოვნების და არასრულწლოვანი გოგოების უფლებები ისინი დაცული იყვნენ სხვადასხვა სახის ძალადობისგან მათ შორის სექსუალური ფიზიკური ფსიქოლოგიური ძალადობისგან.